სულიანი გადმოვარჩია ესე. დანარჩენი მაგას ბევრი ხორცი რამე არ უნდა. ეს ძალიან მომეცი შურაზე გავჭრათ. ეს დანა აბა საიდანა გვაქვს? Blade ჯემ გვიფეშქაშ. ხო. ეგ ხალხი არის მაგარი და კი. სადა აქვთ ისა? პანდაში. პანდაში. დანების იმასთან რა ქვია სტადიონთან. ხო, აკრიფეთ თუ გინდათ მაგარი დანა. ხო და ეს მერე ძვალი. თან აქვთ ხელნაკეთი დანებიც და ბრენდული დანებიც. ხო. და თვითონაც მაგარი ხალხია რა. კი, კარგი. ეტყვით რომ ესე გვინდა, ისე გვინდა რაღაც. აი ახლა ნახეთ. ხორცი არის აი ესეთ მდგომარეობაში. მოკლედ ხორცს ხო ესე მდგომარეობაში მიიყვანთ. მერე აიღებთ კარაქს. არც ერთი კარაქის კომპანია ჩვენ არ გვმეგობრობს, ამიტომ ჩვენ ცოცხალი თავით არ ვიტყვით რა კარაქია, ხო ეგრეა? რატომ უნდა გავაკეთოთ უხასარელი? <laughs> არა, რო უჭირდეთ. რო უჭირდე შეგვეხმია ნუ ეხლა რა. ა? აი ხელზე გამეხა, ხედავ? კი, დავინახე. მოკლედ, კარაქს გამომართვი ხელში გაალხობთ.